შვებულებიდან სამსახურში გასვლა წესით არავისთვის უნდა იყოს რთული და დამღლელი, რადგან ადამიანი ამ დროს უკვე დასვენებული და მოდუნებულია. თუმცა აღმოჩნდა, რომ სწორედ ამ მოდუნებისა და შვებულების პერიოდში შეცვლილი ცხოვრების რიტმის გამო ჩვენთვის სამსახურში გამოსვლის პირველი რამდენიმე დღე ძალიან რთულია. მეტიც, შესაძლოა შვებულების შემდეგ სამსახურში გატარებული პირველი კვირა სტრესის მიზეზიც კი გახდეს. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თავი ავარიდოთ ეგრეთ წოდებულ პოსტშვებულების სინდრომს? Თაგულისხმო, ის რამდენ ხნიანია შვებულება, რაც უფრო დიდია, რა თქმა უნდა, ეს ადაპტაცია მით უფრო რთულად მიდის და სიტუაციაც უფრო სტრესულია. მცირე შვებულების შემდეგ ეს განსხვავება, რა თქმა უნდა, არ იგრძნობა. ერთი, რაც უნდა ვიცოდეთ, იდეალურ ვარიანტში საუკეთესოა, თუ შეძლებთ შვებულებიდან 2-3 დღით ადრე დაბრუნდებით, რომ ეს დრო ზუსტად ადაპტაციის კარგად ჰქონდეთ, სახლში იყოთ. მეორე და მთავარი, არავითარ შემთხვევაში არ დაგეგმოთ ჩამოსვლის დღესვე რაიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება, ასე ვთქვა, თუნდაც სახლის დალაგება, თუნდაც სადმე წასვლა. აცალეთ თქვენ თავს, დასვენებული იყოთ და მეორე დღიდან ვთქვათ დაგეგმოთ რაღაც. კარგი იქნება, თუ სტრესის დაძლევაში თქვენი უფროსი დაგეხმარებათ და თუ ის ამაზე თანახმა არ იქნება, მაშინ თავს ძალა დაატანეთ და ეცადეთ დამღლელ სამუშაო გრაფიკს შვებულებიდან გასვლისთანავე შეეგუოთ. Მაგრამ თუ უფროსი გაგებით ეკიდება თქვენს პოსტშვებულების სტრესს და მის დაძლევაშიც ხელს გიწყობთ, მაშინ სთხოვეთ, რომ სამსახურში 4 შაბათ ან 5 შაბათ გამოგიძახოთ, რადგან პირველ დღეებში ბევრი საქმით არ დაგვტვირთოთ. ამგვარად სამუშაოს პირველი კვირა გრძელი და დამღლელი არ მოგეჩვენებათ და გადაჩვეულ საქმესა და ცხოვრების რიტმს ნელ-ნელა დაუბრუნდებით. Როგორც ესე ჩვენს მშვებულებიდან ბრუნდებით, საკმაოდ ენერგიული, ესეთი ხალისი, ნუ ხშირ შემთხვევაში ასე ხდება, ხო? ამიტომ თუ რამე ახალი საქმიანობა გაქვს წამოსაწყები, ახალი პროექტია, ან უმეტეს სამსახურის ცვლილება, რა თქმა უნდა, ჯობია ამ პერიოდში დაიწყოთ. იმიტომ რომ განსაკუთრებულად ძალისხმევას გრძნობს ადამიანი და ბევრი უნარი აქვს, რა თქმა უნდა, ვიდრე მანამ. ეცადეთ თქვენთვის სასიამოვნო საქმით დაკავდეთ. მაგალითად, გადაახალისეთ თქვენი სამუშაო მაგიდა. თავიდან მოიშორეთ ძველი და უსარგებლო ნივთები. პოსტშვებულების სინდრომის თავიდან ასაცილებლად, აუცილებლად დაგეხმარებათ კოლეგებთან ურთიერთობა. ეცადეთ შესვენების დროს თქვენს თანამშრომლებს თამამად გაუზიაროთ შვებულების პერიოდში დაგროვებული დადებითი ემოციები. საჭიროა და აუცილებელიც კი, პრინციპში, როდესაც სამსახურში ვბრუნდებით, რაც შეიძლება მეტი პოზიტიური ნუხტი ჩავდოთ ამ სამსახურთან დაკავშირებით. შეიძლება თქვენთვის ეს პოზიტივი იყოს ხელფასთან დაკავშირებული, ან იმ საქმიანობასთან, ან უშუალოდ კოლექტივთან. ემოციური დაძაბულობის მოხსნისთვის ასევე რეკომენდებულია შვებულების ფოტოების ხშირი თვალიერება და საინტერესო თავგადასავლების გახსენება. სტრესის მოხსნაში აუცილებლად დაგეხმარებათ სპორტი და იოგა. რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ, მნიშვნელოვანია კვებაც. ეცადეთ მიიღოთ ისეთი საკვები, რომლებიც ეგრეთ წოდებული ბედნიერების ჰორმონის, ანუ სეროტონინის გამომუშავებას უწყობს ხელს. ზოგადად ხილი და ბოსტნეული კარგია თქვენი ჯანმრთელობისთვის. ამ პროდუქტების მიღებას ფსიქოლოგები განსაკუთრებით შვებულებიდან სამსახურში გასვლის პირველ კვირაში გვირჩევენ, რათა ორგანიზმს მოდუნებაში დავეხმაროთ. ხშირად ისეირნეთ პარკებსა და სკვერებში. სუფთა ჰაერი და ყვავილებიანი გარემო სტრესსა და დაძაბულობას ადვილად მოგიხსნით. და კიდევ, გახსოვდეთ, რომ ეგრეთ წოდებული პოსტშვებულების სინდრომის თავიდან ასაცილებლად კარგი იქნება, თუ კონცენტრაციას დადებით ემოციებზე გააკეთებთ და თავს ხშირად შეახსენებთ იმას, რომ სულ ახლახანს დასრულებული შვებულება უკანასკნელი არ არის და მომავალში ის კიდევ გამეორდება.